მოგესალმებით ჩვენ აზურფასო მაყურებლებო. ყველას მოგესალმებით მე და ჩემი მანუ რომელიც დამიბრუნდა. გამოვცხადდი ადგილზე ვარ, კი ბატონო. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მომენატრა ჩვენი დღის პოსტის მაყურებელი. მომენატრე. და სანამ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილს გავხსნით, უნდა ვთქვათ რომ გუშინ ქალბატონ ირმა სოხაძეს ჰქონდა არაჩვეულებრივი სოლო კონცერტი. მადლობა. და თავი გაართვა უბრალოდ ფანტასტიკურად, არაჩვეულებრივად, რა ვიცი, რითი შეგაქო, აღარ ვიცი. ძალიან დიდი მადლობა, გადავიღეთ და მაისის ბოლოს ალბათ უკვე ნახავთ ჩვენი ტელემაყურებელი. კი და მინდა გითხრათ რომ ადამიანები რომლებიც გარშემო იყვნენ იქ შემდეგ კონცერტის მერე ყველამ აი ერთხმად აღიარა რომ ირმა არის საოცარი ვოკალისტეს რომ კიდევ ერთხელ ყველას ნაცვლად მეგეუბნები ამას და იმასაც ვიტყვი რომ ვანოს ბენდს უნდა მიეღო უცებ მონაწილეობა და შემდეგ ყოფილიყავი ჩემ ნიკოს ბენდს ცოტა დაღლილი ვარ გუშინ არ მართლა დიდი კონცერტი ჩავდე ნიკოს ბენდს უნდა მიეღო მონაწილეობა და ჩემ მან უნდა ყოფილიყო ჩემთან ამიტომ კონცერტის რიცხვიც კი შევცვალე თქვი რა თქვი რები გავაკეთე რა თქვი ჩემთან ყოფილიყო ხოდა ყველაფერი ძალიან კარგად იყო. არ ძალიან ბედნიერი, ცოტა აჟიტირებული, მთელი ღამე არ მიძინია, იმიტომ ჩქვაზე არ ვიყავი. ძნელია, ძნელია, ხა მოცურათ ხელა და ტირთავს, რომ ვოკალურსო თავი დაადებო, რომ ასე რომ დიდი მადლობა ყველას, ვინც მოვიდა და ეს აღმო აი ესეთი აჩუქა. ხო, ეხა ნახეთ, ამ ყველაფერზე საუბრობთ და თან ჩვენი გადაცემის პირველი თემა ზუსტად ამასთან არის ცოტათი დაკავშირებული, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ასაკი არის მხოლოდ ციფრები. დიახ. და სხვადასხვა ასე ქვია სამოდელო სააგენტო კატრინის ახალ პროგრამას, რომელიც 30 წელს ზემოთ ასაკის და პლუს საიზ ქალბატონებს შესაძლებლობას აძლევს, რომ სამოდელო სფეროში გამოცადონ თავიანთი ძალები. მოსინჯონ ძალები, რატომაც არა და დღეს ზუსტად სამოდელო სააგენტო კატრინის დამფუძნებელი და შეუცვლელი ხელმძღვანელი ეკამ გალუბლიშვილია ჩვენი სტუმარი. ორ ქალბატონთან ერთად ლალო კახაბრიშვილთან და მელანო ბოჭორიშვილთან და მოდი მოვიხმოთ ჩვენ სტუდიაში. აუცილებლად, მობზანით თუ შეიძლება. ეკუნა, მოდი ძირფას. გამარჯობა, გამარჯობა. ეკა, ეს ახალი წამოწყება ძალიან მომწონს. მადლობა, მადლობა ვცდილობ რომ სიახლეებით გავანებივრო. დაჯექი. საზოგადოება, პირველ რიგში მომენა. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოჩვენისათვის, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პოზიტიური გადაცემა და ყოველთვის თან ემთხვევა მოვდივარ თქვენთან და ერთ კვირაში მივფრინავ. ესეთი წარმატებები ჩამოდიო. და კარგად გაცილებთ, ხო? კარგი გულით, კარგი ხელით, კარგი ფეხით. ეკა, ამდენი ხანია სამოდელო სტრუქტურაში მოღვაწეობთ, ხო? და რატომ მოგინდათ რომ აი ცოტა განსხვავებული მხრით წასულიყავით ახლა, ხო? იმიტომ რომ 30 პლუს ასაკის ქალბატონები და ასევე პლუს ეს ანუ რატო გადაწყვეტ? ასე კი როდესაც გვემატება და ვფიქრობთ ახალი პროექტები საინტერესო და განსხვავებული შევთავაზოთ. ხა მეც გადავწდი 40 წელს და ვიფიქრე, აი რატომაც არა, რატომ არა გვაქვს უფლება ჩაულებრივად წარმოგინოთ სამოსი შევქმნათ პროგრამა, ვასწავლოთ ქალბატონებს და მოგიხსენებათ კიდევ რომ აი ძაადრე თაობის დროს იყო ძალიან დიდი პრობლემები, мама არ უშვებდა სცენაზე, არ იყვნენ განებივრები. მეუღლეზე რო არაფერი ვთქვა, ხო? უკან 50 წლის უკან ქალბატონები და მე ვფიქრობ, რომ მათ ბავშვობის ოცნებას ავუსრულე. არიან ხომ სურველები დიდ რაოდენობით? ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი არის. არ უჭირთ ამ ნაბიჯის გადადგმა? აა 20% კი. კი, უჭირთ და აქვს თხოვნა, რომ ჯერ არ გამომაჩინოთ კადრში გადაღებების დროს. ძალიან ბევრი ამბობს, რომ სურპრიზად მინდა დავტოვო ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენი პროექტი არ შემოიფარგლება მხოლოდ დეფილე, კამერის იმპოზირება და ასე შემდეგ. ეს არაჩვეულებრივი ქალბატონები, მათ აქვს საშუალება ერთმანეთის ახალი პროექტები, იდეები. მეგარი კლუბი გაქვს, ასე ვთქვათ, ხო? ურთიერთობისთვის. ჩვეულებრივად სამდელ სააგენტო ხო მოიცავს იქ ბავშვების პროგრამა, პარალელურად თინეიჯერები, უფროსი თაობის მოდელები და ეხლა დაემატა. იცი რა მაინტერესებს? აი ასწავლი და უშოთ სიარულს თავის დაჭერას, ანუ აი ესეც უტარდებათ, ხო, გაკვეთილები ასე ვთქვათ. გაკვეთილები ტარდება. ჩვეულებრივად ისე როგორც პროფესიონალ მოდელებს უტარდება. ხო, რაი მაგალითად არის ასეთი მოსაზრება, რომ აი რაღაცას რომ უკიდებთ ხელს, ჯობია რომ აი ბავშვობიდან დავიწყოთ. აი თუნდაც სპორტი რო აიღო, ჯობია რომ აი 6 წლიდან უკვე ბავშვი მიყვეს ამ ხო, მაგრამ არის მოსაზრება ჯობს გვიან ვიდრე არის. ხო, აი ეს მინდოდა რომ ზუსტად ამ ქალბატონებს ხომ არა აქვთ ბოდიში პრეტენზია რომ აუცილებლად პროფესიონალურ მოდელებად მოიაზრებოდნენ და ასე შემდეგ. მე გეთანხმები ყველა სფერო უმჯობესია დავიწყოთ პატარა ასაკიდან და უფრო მეტი გამოცდილება გვექნება და უფრო მეტად ღირსეულად გავაკეთებთ ამათ უიმ საქმეს. თუმცა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს.
Tara chay khaba ay asaksro tavi davanebot ay plus size imitaro es nebismier kveqanashe khasa tsarunda gaikitkhot da gamoikitkhot mains ay titkos eshiniat da ar mosqont da ragatsa tavi zomebi radganats arsebobs is rogora 60 standardi 90 60 agar aris khalko plus size მხარეს რო დადგნენ და გამოაჩინონ თავი. ნებისმიერ ქვეყანაში არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ისეთი თავისუფლება არის ყველა ქვეყანაში 100 კილო 200 არ აქვს მნიშვნელობა, მას უნდა და გამოდის თავისუფლება. ხა ჩვენ ბარსელონაში გვაქვს პროექტი, სადაც Best Model Universe ესეთი პროექტი არის და სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში მონაწილეობენ და არის კატეგორია 40 წლიდან 80 წლის ჩათვლით. Ara interesept asaki, ara interesept kilogramebi, ise tavisuflat 50. Chventan sakartveloshi. Chventan aris chota, ra tkma unda kompleks. Ai she ramqvidreb, ro es tabuebi movashorot, kho? Ara marto me, ara met is pirveli 20 kalbatoni, romelis pirveli mertskhlebi davar, kve am proektis da ori arachveulobrevi sakmiani kalbatoni mova, ekha chventan ertat chemogvertdeba. Me mat vutkharit, rom chven unda viqot magaliti, rom davekhmarot da ai is. აი მოვიდნენ ჩვენი. ესე იგი, ლალო კახაბერიშვილი და მელანო ბოჭორიშვილი არიან დღეს ჩვენთან. დაბძანდით, ლალო კახაბერი, დაბძანდით. კახაბერი. და მელა. ვიხარია თქვენი სტუმრობა და ვსაუბრობთ თემაზე, რომელიც ყველა ქალბატონისთვის არის მნიშვნელოვანი და საინტერესო, ხო? როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? აი, თქვენს ასაკში ხო არაფერი ისეთი ასაკი არ გაქვთ ხა ჩემი აზრით, მაგრამ რომ სამოდელო სფეროში ყოფილი. აგინდა დასაკშიც არ არის საქმე, უბრალოდ აქამდე რომ არ გაგიკეთებია და რაღაცა ასაკში პერიოდში იწყებ, აი ეს ყოველთვის საინტერესოა მიზეზი და მიზანი ამ გადაწყვეტილების. კი, ესა ეკას დამსახურებაა ყველაფერი. საერთოდ ბავშვობიდან ხა შეიძლება გახსენე, მაგრამ ჩემი სავალი ის იყო, კი, 4 წლიდან კერავდა. მართლა. კი, და ყოველთვის მქონდა ეს სურვილი, მაგრამ აუხდენელი და ჩემი ეს აი, აგიხდა. ხო, ეხლა აი სხვა სფეროში ნახოთ. და თავად რა პროფესიის ბრძანდებით? სატყეო მაქვს დამთავრებული. აჰა. მაგრამ არ მუშაობ მაგ სპეციალურად. და ხატავს არაჩეულობრივა და ძალიან მინდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ გვექნება მხოლოდ ჩვენება საქართველოსში და საზღვრებს გარეთ და კონკურსები და ასე შემდეგ. აი, ქალბატონი ლალი ხატავს არაჩეულობრივა და გამოფენას გავუკეთებთ. აი, ეს არაჩეულობრივ ქალბატონი ქმნის 60 და ის გამოფენში ხო იმელანოა და ნანას დიდი სიყვარულით მოვეფერები ნანასის და მოვიკინე. მელანო, მე არ ვიცოდი შენი ეს ამბავი, იმიტომ რომ მეგონა რომ მხოლოდ სამკერვალო სფეროში შეუძლია. მოდელი იყო, არ იცოდი. ყველა დავიწყე. ჩემს როგორც ალბათ ყველა უმრავლესობა ქალბატონი ჩემი ოცნებაც იყო თავიდან, მაგრამ ცხოვრებაში ზოგჯერ ისე არ ხდება როგორც ჩვენ გვინდა ხოლმე. მაგრამ როგორც ხდება, როგორც თუ გვინდა ძალიან, ხო? დიახ, ძალიან მოვინდომეთ ასე რომ ვთქვა და ქალბატონი ეკას ახალი წამოწება, ასაკი მხოლოდ ციფრებია, ძალიან მისასალმებელია და მიხარია ჩვენ სხვა პირველები და იმედია წარმატებული პროექტი იქნება და ნამდვილად მე ყოველას შემიძლია ვუთხრა რომ აი არაფერი არასოდეს არ არის გვიან და ასაკი ნამდვილად მხოლოდ ციფრებია. არ შეუშვით აი ამ ნაბიჯს, აი მაგალითად ოჯახის წევრები რა სიტყვიან, ან თუნდაც სამეგობრები, ან სამეგობრო რა სიტყვის არ ქონდათ ეს მომენტი, როდესაც სტერეოტიპი გინდა არ გინახავს ქართველებს მართლა საქართველოს. არ მოქმედებს ეს თქვენზე? კი, ცოტა მოქმედებს როგორ არის. მე როგორ გაუმკლავდით? უმკლავდებით ასე რომ ვთქვათ, ჯერჯერობით კიდევ თუნდა და და ფსიქოლოგებიც არიან და ისინი მეხმარებენ რა თქმა უნდა, დიპლომი არა. არავის ეს ბერიანის აი ყველა თქვა ჩემი ან ახალ რაღაც თქვა დაკავებ ზოგი ვარჯიშობ ზოგი ცეკვავს ხო ისეთი პოზიტიური განის არ გარემოა კრეატიული გარდა მაგისა თქვა წავალოთ მანერებს ნუ მე მგონდა მქონდა ვიცოდი მანერები მგონდა მოიქცემა აღმოჩნდა ძალიან ბევრი მაკლია მანერი ხო პოდიუმისთვის გაკლია პოდიუმისთვის კი აი დაჯდომა კი ფეხები მგონდა და მგონდა რომ უყურებდი სცენას რომ გამოდიონ ეკა ერთი წამით აბა მითხარი როგორ უნდა ვიყარე რა ახეთ ჩაოლე პრივატ ხო შემოვალ სტუდიაში და აი როგორ გინდა რომ აი ასე ლამაზად დავჭდე დავხრით ფეხები დავხარო აი ორი ამ დროს ფეხი აი აი
აი ნახეთ უფრო გრძელი ჩანს ფეხი. ცოტა არაკომფორტული რომ არის სულა ესე გრძელი. მიეჩვენი ვენაცვალი სილამაზე. ის ხორცებულია მე. სხერფს მოიქოს, ხო სწორია. ეგონა რამდენი ამ სურველი ამ პირველ ნაკაჭში, რამდენი ქალბატონი კაპს. პირველ ნაკაჭში მოვიდა 30 ქალბატონი, 20 დარჩა, 10 ფიქრობს ჯერჯერობით, თუმცა ვაცხადებთ მიღებ. კიდევ არის ხო მიიღებ არ დახურულა შენი კარები. თქმა უნდა არ დახურულა და ნამდვილად არეჩოლობრივ პროექტებს ვთავაზობ და თუნდაც ის რომ ყოველდღიურ ცხოვრებაშიც ძალიან გამოადგება. ეგ არის მთავარი. და რაც ყოველდღიურია, ახალი ურთიერთობა, ახალი ნაცნობობა. ნახეთ ამ ორმა ქალბატონმა თვით ის არაჩვეულებრივი ორი ქალბატონი გაიცნო. კიდევ, კიდევ. ურთიერთობას კიდევ ძალიან ბევრი კარგი პროექტი და საქმე მოაქვს ირმა დამითანხა. ეგ არის ურთიერთობა. აუცილებლად, ეგ არის მთავარი. წონის პრობლემა ვისაც აქვს, ხო? და პრობლემას შეიძლება ბევრი არც ეძახდეს, მოსწონდეს ის წონა, რომელიც შეიძლება მე პლუს 10 კგ გრამით მომწოს ჩემი თავი. რატომ? აი, ასეთ ადამიანებს აი როგორ ასწავლით, რომ თავი იგრძნონ კომფორტულად პოდიუმზე გამოსვლისას. იცით რა, საერთოდ ყოველთვის მივესალმები ჯანსაღკვეპას, თუმცა ვერც მე ვერ ვიკვეპები ჯანსაღი პროდუქტით და საათობრივად და ესე შემდეგ. მე მათ ვეუბნები, რომ უნდა გვეყვარდეს ჩვენი სხეული ისეთი როგორიც არის და თან შინაგანად, როდესაც შენ გიყვარს, კომფორტი გაქვს, არა გაქვს პრობლემა რამოდენიმე კილოგრამის, აი მაგალითად ხომ არის რომ მეტრა 70-დან უნდა იყოს მოდელი და არა ვარ მეტრა 75, 78, მაგრამ მეტრა 77-8 და მინდა მეც რომ გავიდებო და რატო არ შეიძლება? ხო, მაგრამ ეს არ ითვლება ფლასაიზად. ფლასაიზი ცოტა სხვა რაღაცაა. არა, ფლასაიზი მე კილოგრამებზე ვისაუბრე უკვე, მაგრამ დავამატე თან სიმაღლეც. ანუ ეს დამატე. ანუ სტანდარტი არ არის დღეს გადამწყვეტი, ამას ამბობ. მე როდესაც ჩვენება მექნება და მექნება პროფესიონალი მოდელების ჩვენება, თქვენ მაყურებელი მზადახართ და ელოდებით პროფესიონალ მოდელებს. მაგრამ მე როდესაც დავაანონსებ პლუს 30 წლიდან ზემო და ფლასაიზის მოდელები, უკვე თქვენ მოდიხართ იმ განწყობ ვიტრო ელოდებით, ხო? და აქედან გამსწორად უნდა მიეწოდო მაყურებელს, თორემ მე რომ დავაანონსო ახლა რომ სამოდელო სააგენტო კატრინი პარიში აკეთებს ჩვენებას და მე გამოვიყვანო პროფესიონალი მოდელების ნაცვლად, თქვა სხვა პლუს საიზ მოდელები, უკვე ეს კრიტიკის თემა იქნება. სწორად უნდა მივაწოდოთ მაყურებელს ესა. უნდა გავაფრთხილოთ მაინც, რას ვაპირებთ, ხო და რას ვაკეთებთ. ხო, და რისთვის მოდიხართ მაყურებლად? კი ბატონო, და აი რას ურჩევდი იმ ქალბატონებს, ვისაც მაინც აქვს ეს კომპლექსი და აი ან წონის, ან ასაკის, ან სიმაღლის გამო და როგორ გადალახონ მათ თავის თავში? ცხოვრება არის ძალიან ხანმოკლე, თითეული წუთი, თითეული წამი. ყოველ დილით, როდესაც ავდგები ცარკეში, აუცილებლად უნდა ჩავეხედო და პირველი სიტყვები ესეთი უნდა ვთქვათ, რომ მე ძალიან ლამაზი ვარ. გავიღიმოთ. მე გავიღიმოთ, მე ბედნიერი ვარ და როდესაც შენ შინაგანად ასკივოსნე ბედნიერებას, უკვე ყველანაირი კომპლექსი მოხსნილი გაქვს და უნდა გვიყვარდეს ჩვენი თავი ისეთი, როგორებიც ვართ და რა თქმა უნდა, უნდა მოვუაროთ საკუთარ. კი, ვეცადო თუ უკეთესები გავხდეთ, მაგრამ ეს არ უნდა იყოს თვითმიზანი. ყოველ შემთხვევაში. კარგია. თქვენ დიზაინერი ხართ პროფესიით? დიახ, მოდის დიზაინერი. ახლა მუშაობ ქალბატონ ანა მელქაძის არისას მას დიდი მადლობა და მოკითხვა დიზაინერს. ძალიან დიდი მოკითხვა. ძალიან დიდი შანსი მომცა მე პირადად, გამოცდილების მიუხედავად მიმიღო მასთან და მუშაობ. მაგრამ გამოცდილებაც შეიძლება. მაგრამ ყოველთვის მქონდა რაღაც აი მე თვითონაც მინდოდა ეს პოდიუმი, აი გამეგო რა იყო. როგორი იყო აი შეგრძნება მაგალითად და რა ვიცი ახალი გამოწვევაა და ძალიან დაადებითად და პოზიტიურად უყურებ. თავარი ეგერო გიხარიათ. აი ორივეს გაგყვეთ თვალებში გაქვს სიხარული და ძალიან კარგი მოსწავლეები არის. მაყოფილება არის. ძალიან წერენ ხოლმე რომ აი როდის მოვა პარასკევი 2 საათით რო ვიმეცადინოთ არაგვიანებენ. აბა. საერთოდ თავზე მუშაობა დაიწყეთ. რაც ეხლა უფრო მობილიზაციას უკეთებთ, ვაკონტროლებთ. აი მე არ ვიცი ადრე არ გიცნობდით, მაგრამ რაღაცა კმაყოფილებას და ბედნიერებას ასწივებთ ორივე. სწავლობთ, თქვენ თქვენ თავი იპოვეთ. კი, კი. ისე როგორ ფიქრობთ, როდის არის ქალბატონი ყველაზე ლამაზი და მომხდარი? ძალიან ძალიან საინტერესოა. ბედნიერია. კი, მე მგონია. თქვენ ბედნიერები ხართ აშკარად, ხო? კი. ეკა, შე როგორ? ყველა სექსში არის ქალბატონი ლამაზი და მომხიბლელი, თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კიდე ერთხელ ვამბობ შინაგან ბედნიერებას, როდესაც ბედნიერია ქალბატონი, გააჩნია ვისთვის რა არის ბედნიერება. ხო, გააჩნია და ვინს ადპოვებს აი ამ ბედნიერების დეტალებს, თუმცა ყველა ქალბატონი იმსახურებს
ყოველ ფერს საუკეთესოს, ისევე როგორც ყველა მამაკაც. მე ხო კეთილი ფერია ვარ, მინდა იყოს ყველა ბედნიერი, მინდა იყოს ყველა ლამაზი, ბჭყვიალა, განათებული და ვაჩუქოთ ერთმანეთს ძალიან ლამაზი დღეები. აბსოლუტურად გეთანხმები და მართალი ხარ, რომ თუ შინაგანად არ ახარ, მშვიდად გაწონასწორებული და ბედნიერად ანუ მაკიაჟი და კარგი სამოსი გემოსოს და გალამაზებდეს, ვერ გაგალამაზებს ბოლომდე. და მოდი გითხარ შენ სამომავლო გეგმებს. დასაპირებ ამ ხრივაც და ისედაც სამომავლო გეგმები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მაისი მოდის ეხლა და მე ვფრინავ წიფანის მოდის კვერეულზე, რომ კანის კინოფესტივალის ფარგლებში იმართება. სამდელო სააგენტო კატრინის პროფესიონალი მოდელები, ეს ჩემი ჰობი უკვე მე მგონი პროფესიად გადაიქცა, ისევ ბრენდი ანესტასია არის მიწვეული, კანში გვექნება აგრეთვე Forbes-ის და Fashion TV-ის ფარგლებში ტარდება დახურული ძალიან დიდ ვილაზე გრანდიოზული ცნობადი სახეების და მსახეობების ივენთი და იქაც ღებულობთ მონაწილეობას და ასე რომ სამი პროექტი მელოდება კანი, ნიცა და მონაკო. ეხლა თუმცა მანამ დუბაის ვსტუმრობ, მაისი არა ვარ საქართველოში, მხოლოდ ერთი დღის ჩამოვიდე ახალი დელეგაცია წავიყვანო, და პარალელურ რეჟიმში მარიამ მირიანაშვილი ანი სტეფანიშვილთან ერთად მიემგზავრება საერთაშორისო კონკურსზე ალბანეთში და ხუთ ქვეყანაში მაქვს პროექტი მაისის თვეში. რანაირად ასწრებ ეკა, იმგონია რომ რაღაცა აეროპორტიდან აეროპორტში მქონდა ესეთი შემთხვევა, თბილისის აეროპორტში დილით ჩამოფრინდი, ჩამოვიყვანე ბავშვები მშობლებთან ერთად და საღამოს ქუთაისის აეროპორტიდან გავფრინდი სხვა დელეგაციასთან ერთად. ან ქვეყნიდან ქვეყანაში. არ მეკვირს საერთოდ ჩვენს ნიკოს ბენსას მე ვშენ სამ რეჟიმში ხარ უკვე. განრიგი გვაქვს შეიძლება ცოტა უცხოაზე არა ვარ. გამგიჟდებოდი ეს განრიგი რომ მქონდეს, მაგრამ თქვენ ძალიან აღარ მიყვარს. თქვენ ხალხს მეც მიყვარდა ამის ხალხს უფრანში ვიჯიგდა. ყველაფერს თავის დრო აქვს ხა. მე მინდა რომ წარმატება გისურვო ჩემო, იმიტომ რომ შენ ამ დროს რაღაცნაირად აი საზღურებს ცოტა წევ იქით. და საქართველოს მოდის კვირეული ტარდება 11-12 მაისს, თინათინ მაღალაშულს დიდი სიყვარულით მოეფერები და იქაც გადის ბრენდი ანესტასია და ასე რომ შეიძლება იყოს ჰობი, მაგრამ ის უკვე ნელ-ნელა საზოგადოების მოწონებიდან გამომდინარე გადაიზარდოს პროფესიაში. სად არის 12 მაისს ხდება? თბილისში. სად? სასტუმრო აი სუსტად არის. ხო, მაგრამ თანხმდება, ხო ეს ამბები და ნახვა შეიძლება. კი, აუცილებლად, აუცილებლად მოსეთ. მოკლედ, უღრმეს წარმატებებს თქვენ სტუმრობისთვის, წარმატებები ყველა ფერში საერთოდ, იმიტომ რომ იმსახურებთ იყოთ ბედნიერები და ლამაზები და ლაღები. ეს ხართ. მეც თემას მოგესალმებით. ეხლა ნახოთ პატარა რეკლამა და დაგვრუნდებით ძალიან მალე, დაგველოდეთ.